მოწმეს რო ხვდები, გიხარია? არა, არ მიხარია სიმართლე რო გითხრა. აი, ყველაფერი გიხარია, როცა კარგად ხარ, როცა შეგიძლია, როცა აგიქვამ, რომ რაღაცა უნდა გააკეთო. მე აღარაფერს ვერ. თუ დაიჯერებ ამ ჩემ ბაღში, ბალახს ვერ დაინახავ. ისე ქონდა დავარცხნილი იმით, მაგრამ ახლა დაინახე კათიბეს და მაინც არის ბალახი. რა ვქნა. ისე ძალიან გლახა ყოფილა სიმღერა. რომ აღარც მუხლი მოგდევს, აღარც ძალა, აღარც გონიერი. აი მომიყარი, ახალგაზრდობაში ბევრი ქალი გყავდა? ბევრი ქალი არ მყოლია, ერთი მყავდა. იზომება მალე გაიცანი? იზომება რომ რო ვსწავლობდი მაშინ გავიცანი. რომ ჩამოვედი მე ჩაბარებული მქონდა და რომ ჩამოვედი ჯერთან მერე გავაგზავნე სწავლა ჩემ გათხრაზე. იზომება რომ ჩვენ ტექნიკუმში მუშაობდი, ვსწავლობდი მეორეს მინე. და იმ დროს ის რო გავიცანი. უფრო სწორედ დედაჩემმა ნახა და დედაჩემის რჩევით მოვიყვანა იზო. ნახა რავი დამანახო, აი იქ კაი გოგო იყო ერთიო, ზაქარიას შვილი და ის მოიყვანა თუ მოიყვანა. მოუყვანა მე ჩქარა. წევიდა თუ რა მივატოვა იზომება და წევიდა. ძნელი არის ღმერთმა არ გამოგასცემიო შვილი. მეუღლე გლახაც რო იყო შენ გვერდ იმის გვერდზე უნდა იყო. იმის და ჩემი დაცემა ერთი იყო რა, მის მერე აღარ ვარქევ. იმან წეიღო ჩემი თუ რამე მაგ დადებითი და მოგონებები თუ რამე დამრჩა მარტო ლექსი დამრჩა ერთი, რომელიც მეექვსე კლასში ვიყავ რო ვისწავლე, ეხლაც მახსოვს. გაკვეთილები რო შემეკითხო რაღაც ახლა აღარ მახსოვს. წევიდა ახალგაზრდობამ წეიღო სულ ყველაფერი. არც ერთი ურჩი ძმა არ იყო ჩემი ვინც განაწილებული ქონდა მე სახლში სახლის მე მელაქები დედაჩემი წევიდა და ჯუმბერას ეზოს მეორე ჩემ მომდევნო ძმას ბოსელს უნდა მიეხე. ერთხელ მოვიდა ჯროხები და ტაშში ვბანდი ჯროხებს და დედაჩემ გასულია და ვინ დაგავალთ ეხლა ტაშში დავანე ძროხას ფეხები. კი რა წევს მოყვე. ძროხაც მყავდა, ღორიც მყავდა, ცხვარიც მყავდა, ქათამი, ინდა, არ ვიცი რა, მართლა როგორ ვასწავლდი. მე ეხლა მიყვარს. არა იზო აქ ჩილდებოდა გვერდიდან ალინა რო იცი. რო წევიდა სადღაც ზევით შორს გვაქვს ნაკვეთი. მეთქი დარჩი გოგო, შენ რო ცუდად გახდი, ვინ იქნება შენი პატრონი? ერთმანეთის პატრონი ვიყავით ყველგან და იმიტომ მომიყო ბოლო იმის სასახე. ფეხები მტკივაო. რამ გატკინა ფეხები? კობაძეში ხო არ იყავი სათავხანად? გემოჭეხვ გები ჩას მერე ხალხს არ გაუკვირდება ასეთი ბუნჩულა კაციო ამ ხელა ხმაზე როგორ ყვირილსო. ძახს უყვირისო მოუთხე. ერთმა ფოთელი გამოუღო და იმას წადამიტპირი მე უნდა მოტეხოს. ჯერ-ჯერ. გიხარია აქ რო ვართ? აქ რო ვართ გიხარია? ეხლა? ხო. ახლა მიხარია თქვენ რო ხართ. რო წახვალთ ისე არ ვიცი. ესე იგი გაუსაძლეში გამიხდა შვილო ხანდახან. ამ პატარა ჯირკა ფექებში ხო? ხო. არ შემოვხარ. მთავარია გაჩერდა. გაჩერდა. მოდი ცუგა, მოდი, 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 სანდრო გიძახის, მოდი. მოვალ, მოვალ, მითხრა ცუგა. სანდრო გიძახის, ცუგა, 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 ცუგა.. მე გაყვინებს ვუთხარ. ყველა კაცი მართლა ჩემი ბავშვი. მაგრამ ლაპარაკი ჩქარა ისწავლე მაგალითად. აი ქალაქი დინექი დინექი. ჩემ ლექსი ჩაიწერე, მაგრამ ამას რო ასწავლობენ. კარგი. აბა ამ იქა და არ ისწავლე. ლიზი მისწავლა, მაგრამ მე ახლობლები ვყავ, ჩემი შვილები, შვილთაშვილები, ჩემი საახლობლო, ყველანი ყოფილიყვნენ ისეთ დონეზე, რომ ჯერ ისინი ყოფილიყვნენ გახარებული და იმათ გეხარები. მე ახლა შენ ერთი თვის შესახებ მოიმატა მოხდა. ნელა არ გამოუშვათ მარტო არ დაინტერესებს ბავშვი, თორემ ორივეს მოგატეხავ ცხვირპისა..